მოგესალმებით, ეს რადიო ფორტუნა გადაცემით 7 რჩევა ფსიქოლოგისგან. მე მარტა ქავრომიძავარ და სტუდიაში უკვე იმყოფება ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ფსიქოკონსულტანტი მელანია ჩარგაზია, რომელსაც მიმესალმები. ძალიან დიდი მადლობა მელანია იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ ხართ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობთ ეს აქტუალურ თემაზე, იქიდან გამომდინარე, რომ პრინციპში COVID პანდემიის COVID-19-ის პირობებში გვიწევს ცხოვრება წელიწადზე მეტია. საკმაოდ შეიცვალა ადამიანების ფსიქიკური მდგომარეობა, შეიძლება ითქვას, და ხშირად მშობლები ამბობენ, რომ მოზარდებშიც აღინიშნება გამწვავებული მდგომარეობა, დამძიმებული მდგომარეობა. ამიტომ თემა არის შესაბამისი: პანდემიის პირობებში მოზარდების ფსიქიკური მდგომარეობა. როგორ ხდება ეს ცვლილებები, როდესაც ფაქტობრივად ჩაკეტილ სამყაროში გვიწევს ახლა ცხოვრება? გვინდა, არ გვინდა, ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული, პანდემიაზე არ, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. თუმცა აი მოზარდებზე როგორ აისახება ეს ცვლილებები, ამით დავიწყოთ საუბარი. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში, ჩემთვისაც სასიამოვნოა დღეს თქვენთან ერთად ყოფნა. მოზარდებში ბუნებრივია მომართვიანობაც გაზრდილია, თქვენ როგორც ახსენეთ, ზუსტად იმის გამო, რომ ამჯერად გარემო არის ძალზედ არასტაბილური და პანდემიით გამოწვეული ცვლილებები არის მუდმივი, და ეს მუდმივი ცვლილებები ბუნებრივია შფოთვის ამაღლებას იწვევს, იმას, რომ ოჯახის წევრებიც თავისებურად უმკლავდებიან მოცემულ სირთულეს და ბავშვებთან ურთიერთობასაც. თუმცა ეს მუდმივი ცვლილება ბუნებრივია აისახება ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, რადგანაც ჩვენ რო გავიხსენოთ ჩვენი თავი ამ პირობებში, ჩვენთვისაც კი რთულია ამასთან გამკლავება, და იმ დროს, როდესაც ფსიქიკა ჯერ სრულფასოვნად არ არის ჩამოყალიბებული, შესაბამისად ამის განხორციელება კიდევ უფრო რთული ხდება. მით უმეტეს, რომ დიდებისთვის, ხო, ჩვენთვის მოზრდილებისთვის ბევრად უფრო მარტივია იმ კუთხით, რომ ჩვენ უკვე ვიცით, ვითი ვართ დასაქმებულები, რას ვაკეთებ ყოველდღურად. ჩვენი რუტინა მაინც ნაკლებად ცვალებადია ამ პირობებშიც კი. ბავშვებს კი უწევთ, რომ იარონ სკოლაში პერიოდულად იმყოფებოდნენ სახლში და სახლიდან ეწევიან სწავლებას, და ამ ყოველივეს მოყვება მათი ყოველდღიური რუტინის რღვევაც, ხო, რადგანაც მე ვიცი, რა დროს უნდა ავდგე, როდის უნდა წავიდე სკოლაში, რა დროს ვამზადებ გაკვეთილებს. უცებეს ყველაფერი იცვლება. ბუნებრივია, ყველაფერი შეიცვალა და ეხლაც მუდმივ ცვლილებებში ვართ, ხო, რადგანაც ჯერ კიდევ არ ვიცით და არ არის ჩვენთვის ცნობილი, როგორი იქნება, ვთქვათ, ერთი კვირის შემდგომ ჩვენი მდგომარეობა, რა შეიცვლება, რა შეზღუდვები ამოქმედდება, ან რა შეზღუდვები მოიხსნება, ხო? მელანია, რა ტიპის ჩივილებით მოდიან მშობლები? რა პრობლემები იკვეთება მოზარდებში აი პანდემიის პერიოდში, რომელიც არის გამძაფრებული და გამწვავებული, შეიძლება ასეც ვთქვათ? დიახ. უმეტესად მოგმართავენ ემოციური სფეროს სირთულეებით, ან ეს არის მომატებული შფოთვა, შიშები, ადაპტაციის სირთულე, რადგანაც როდესაც იხსნება გარკვეული შეზღუდვები, ბავშვები უკვე მიჩვეულები არიან თუნდაც სახლში ყოფნას და სახლიდან სწავლებას, და მათ უჭირთ ადაპტაცია ახალ გარემოსთან. ჩვეული ცხოვრების რითმს დაუბრუნდნენ. ხო, რა თქმა უნდა, მათთვის ესეც კი უჩვეულო ხდება. ის ჩვეული, რაც იყო ბუნებრივი, მათთვის ხდება ესეთი უჩვეულო, ისევ ახალი, იმიტომ რომ დრო საკმაოდ დიდი გავიდა. თითქმის წელიწადზე მეტია პრინციპში, ხო, რაც აი ამ მდგომარეობაში მიმყოფებით ყველანი, და შესაბამისად ამასთან ადაპტაციაც გართულდა. ხო, ამის გარდა არის ჩაკეტილობა, ხო, ბავშვების მხრიდან, რომ მათ უჭირთ ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, ზღუდავენ მას, უჭირთ ურთიერთობები თანატოლებთან, და ესეც ზღუდება გარკვეულწილად, გარკვეული ემოციური სირთულეების ფონზე უმეტესწილად. ეს, რა თქმა უნდა, ოჯახში ცვლის დინამიკას, რადგანაც ბავშვი, რომელიც იყო გახსნილი, ლაღი, მას არ ჰქონდა არანაირი სირთულე ურთიერთობის არც თანატოლებთან, არც ოჯახის წევრებთან, ამჯერად ეს შეიცვალა და მშობელის ბუნებრივია ღელავს ამის თაობაზე და არ იცის რა გააკეთოს, ხო, როგორ დაუბრუნდნენ იმ ჩვეულ ყოველდღიურობას ოჯახის წევრებიც, რომელიც იყო მანამდე. და ნუ ბუნებრივია შიშებიც მომატებულია განსაკუთრებით აი მოზარდობის უფრო მცირე ასაკში, ხო, 11-12 წელია უმეტესწილად. აქ უფრო გამოხატულია შიშები, რომ აი გარეთ გასვლა, ხალხმრავალ ადგილას ყოფნა, ასევე რა თქმა უნდა ვირუსთან დაკავშირებული შიშები, ხო, ხომ არ შემხვდება, რა მოხდება მას შემდგომ. აი ეს შიშები და შფოთვა არის ძალზედ აქტუალური ამჯერად, და ნუ არ უნდა დაგვავიწყდეს ის მოზარდებიც, რომლებსაც უკვე აღენიშნება დათ გარკვეული ფსიქიკური ჯანმრთელობის სირთულეები. და უფრო სირთულეები უფრო გამწვავდა. რა თქმა უნდა.
მე ეს ამაინტერესებს ეკითხები მაქვს, რომლებიც მშობლებს აქვთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით გამოგზავნილი და ერთ-ერთი კითხვის მიხედვით მშობელს აინტერესებს ბავშვის მოთხოვნებია გაზრდილი და ვერ უმკლავდება ამ მოთხოვნებს, ანუ ეს რასთან არის კავშირში და როგორ შეიძლება რომ ეს დაარეგულიროს. Ну, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევა ინდივიდუალურია და აქ საჭიროა ბევრად მეტი ინფორმაცია, ხო, იმის შესახებ, თუ როგორია. სიგნალებში ვერ ჩავალთ. რა თქმა უნდა, როგორია დინამიკა ოჯახში, რა იყო მანამდე და ასე შემდგომ, ხო, თუმცა მოთხოვნები შესაძლოა გაიზარდოს იმის ფონზე, რომ ბავშვი, რომელიც იყო ამდენი ხანი შეზღუდული და მას არ შეეძლო თუნდაც გარკვეული მოთხოვნების გამოხატვაც კი, იმის გამო, რომ შეუძლებელი იყო ამის მოთხოვნა, რადგან ვერ განხორციელდებოდა ფიზიკურად, ხო? შესაძლებელია ეხლა ეს მოთხოვნები უფრო წამოიწია წინ და მას უნდა იმის ანაზღაურება, რასაც ვერ იღებდა აი ამ მთელი დროის განმავლობაში. ეს ძაი ამ ოჯახთან დაკავშირებით მთავარი პრობლემა არის ის, რომ ფინანსურადაც ამ COVID პანდემიის პირობებში ოჯახსაც გაუჭირდა და ეს ახსნის პრობლემა აქვს ბავშვთან, რომ ვერ აგებინებს. ანუ აი ეს როგორ უნდა დაარეგულირონ დაახლოებით, რომ აუხსნათ, ნუ რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ჩვენ სიღრმეებში ვერ ჩავალთ, იმიტომ რომ აუცილებელია ვიცოდეთ ის ბექგრაუნდი, რომელიც ამ ბავშვს აქამდე ჰქონდა. როგორ შეიძლება, რომ თუ 100 ოჯახები არიან და გვისმენენ ახლა, რომლებსაც უჭირთ ჩულთან კომუნიკაცია და თუნდაც ფინანსური მდგომარეობის ახსნა, მათი გაზრდილი მოთხოვნებიდან გამომდინარე, მარტივად რო აუხსნან და ეს არ იყოს რაღაც ბავშვი, თუნდაც ზედმეტი ისტერიკის მიზეზი, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ბავშვებსა და მოზარდებში ძალზედ მნიშვნელოვანია მშობლის მხრიდან ღიაობა, თუმდაც მსგავს საკითხებზე. თუმდაც ჩვენი ფინანსური მდგომარეობა ამჯერად შეცვლილია, ხო, და გარკვეული პერიოდი რაღაცეები შესაძლოა არ იყოს ხელმისაწვდომი იმდენად, რამდენადაც ხელმისაწვდომი იყო მანამდე, ეს უნდა იყოს ადეკვატურად და ღიად ახსნილი. და რაც მთავარია, თუ მშობელი ამას აწუდის მოზარდს ან ბავშვს ძალიან ღიად, ძალიან მშვიდად, ზედმეტი ღელვის და აღშფოთების გარეშე, ბავშვიც მეტად ადეკვატურად მიიღებს ამ ინფორმაციას, რადგანაც ისიც არეკლია იმისი, რასაც ეს როგორც ეს მნიშვნელოვანი ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მშობლების ნაწილი მიიჩნევს, რომ აი ამით ცდილობენ არიდონ, ასე ვთქვათ, ბავშვს რაღაც ზედმეტი პრობლემა, როდესაც არის საუბრებიან ფინანსურ მდგომარეობაზე, ამ დროს ბუნებრივია და ლოგიკურია, რომ ბავშვი ვერ ხვდება თავისით, რომ არის ეს პრობლემა და ის თავისას ითხოვს. ანუ ღიად საუბარი რამდენად მნიშვნელოვანია აი ამაზე, მე რა ვთქვი. დიახ, რა თქმა უნდა, ძალზედ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მითუმეტეს მოზარდების შემთხვევაში, რომლებიც უკვე აღარ არიან ისეთი პატარა ბავშვები, რომლებიც თუნდაც ვერ გაიგებენ იმას, რომ ეს არსებითი ცვლილებაა და ბუნებრივია, შემდგომ მოდის პროტესტი, თუ ეს რაღაცა იყო ჩემთვის ბუნებრივი, ჩვეულებრივი და ხელმისაწვდომი ყოველთვის, ეხლა რატომ აღარ არის, ხო? მაშინ მოდის ნახეთ ესეთი აზრი, რომ შესაძლოა მე ხომ არ ვისჯები ამ კუთხით, ხო? რომ ამას აღარ მისრულებენ, რამე ხომ არ დავაშავე, რამე ხომ არ გავაკეთე არასწორად, თუმცა ეს ესე არის. შეიძლება იჩაგრებიან. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად, ხო, გარკვეულწილად შესაძლოა მიიჩნევენ, რომ ეს შეზღუდვა იმის შედეგია, რომ მაგალითად მშობელი რაიმით უკმაყოფილოა, ხო, იმიტომ რომ მშობელი რატო ზღუდავს ბავშვს უმეტესწილად, როდესაც ის ისჯება გარკვეული საკითხი. ზოგადად ცოლო ამბობდა აღნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებს პატარა ასაკიდან ბუნებრივი ასაკის შესაბამისად ვესაუბროთ რაღაც თემებზე, აღვხსნათ და წარმოუდგენელია უბრალოდ, რომ ბავშვმა ეს ვერ გაიგოს. ყოველთვის იგებენ, იმდენ ჭკვიანები არიან ბავშვები, როდესაც მარტივი ენით ესაუბრები და მითუმეტეს როგორც ჩვენ აღნიშნე მოზარდობაში ეს არის აუცილებელი პროცესი, რომ ბავშვებს უნდა აუცილებლად რაღაც შეიძლება, რაღაც არ შეიძლება და მიზეზი რატომ შეიძლება და რატომ არ შეიძლება. აი ეს სირთულე არის ხშირად ოჯახურ გარემოში და მშობლებსა და მოზარდებს შორის ურთიერთობის, რომ ისინი აწესებენ შეზღუდვებს, თუმცა მიზეს ხშირად არასახელებენ. მაგალითად, არ გაგიშვებ. რატომ? იმიტომ რომ მე ესე მინდა, ეს არ არის მისთვის მისაღები, იმიტომ რომ მოზარდობა აღარ არის ასაკი, რომდესაც აი ესეთი კატეგორიული აგრძალვა არის მათთვის მისაღები, უკვე სჭირდებათ მეტი ინფორმაცია და განმარტება და უფრო მცირე ასაკშიც კი საჭიროა. საჭირო აუცილებელიც არის, მე თუ გითხავთ, იმიტომ რომ ბავშვი ხვდება რის გამო და რატომ აქვს კონკრეტული არა, რატომ იღებს ამ კონკრეტულ არას. ველანი, ასეთი კითხვა მექნება, მშობელი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ბავშვის ცხოვრებაში და მნიშვნელოვანია მშობლებმა იცოდნენ, რომ თითქმის ყველა ნაბიჯს
თითქმის, რა თქმა უნდა, ბავშვი იმეორებს ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ მისთვის არის მოდელი მშობელი. მაინტერესებს ამ სიტუაციაში, COVID პანდემიის პირობებში, რა უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა და კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციებიც ბუნებრივია. დიახ. მნიშვნელოვანია მშობლებმა შეინარჩუნოს სიმშვიდე პირველ რიგში, რადგანაც მათგან წამოსული შფოთვა ბუნებრივია ესახება ბავშვებზე და მოზარდებზე. ამიტომ მათი მხრიდან ესეთი მშვიდი მიდგომა გარკვეული სირთულეების მიმართ, რომლებსაც წარმოშობს ეს ვითარება, ძალზედ მნიშვნელოვანია. თქვენ სწორი ბრძანეთ, ხო, რომ ეს მშობელი არის მოდელი და შესაბამისად მოდელი უნდა იყოს, რაც შეიძლება უფრო ეფექტური ბავშვისთვის, ხო, ან უნდა მიაწოდონ ის თუ როგორ თუნდაც თავად როგორ უმკლავდებიან იმ სირთულეებს, რომლებსაც აწყდებიან ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, როგორ უმკლავდებიან სტრესს, როგორ ახერხებენ, რა ვთქვათ, თავი დაამშვიდონ, იმიტომ რომ ესეც შესაძლოა ბავშვისთვის ძალზე მნიშვნელოვანი იყოს და მოზარდებისთვის კიდევ უფრო, რადგანაც ისინი კარგად აკვირდებიან მშობლის ქცევებს და შესაბამისად შემდგომ პრეტენზიაც აღარ არის, ხო, რომ შენ თუ ხარ ესეთი აღშფოთებული, მე როგორ უნდა ვიყო ესე მშვიდად, როგორ უნდა ვიყო კარგად. ეს ბავშვებზე ამბობენ, რომ რაღაც ყვირილი საუბრობს ბავშვი და რეალურად როდესაც მშობელს შეხედავ, ანალოგიურად საუბრობს მშობელს, აქვს უბრალოდ იგივე ფორმა საუბრის არჩეული და ეს არ ნებისმიერ თემასთან მიმართებაში, ფასეულობებთან მიმართებაში ბუნებრივია. ხო, ამის გარდა რა თქმა უნდა ეცადონ, რომ ყოველდღიური რუტინა მაინც ჰქონდეს ბავშვებს და მოზარდებს. არ აქვს მნიშვნელობა ეს 16 წლის მოზარდია თუ 10 წლის ბავშვი არის ამ ეტაპზე. მათთვის თანაბრად მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა განრიგი არსებობდეს დღის მანძილზე, თუმდაც იმისთვის, რომ ფიზიკური სირთულეები არ წარმოიშვას, ხო, მაგალითად კვებითი სირთულეები, ძილის დარღვევა, ხო, ისინი არსებითად აისახება შემდგომ ზოგად ჯანმრთელობაზეც და ბუნებრივი ფსიქიკურ ჯანმრთელობაზეც და ამაშიც მშობელმა უნდა შეუწყოს ხელი მოზარდს, რომ ვთქვათ, ის არაჯანსაღი კვება, რომელიც ამ ეტაპზე მარტივად ხელმისაწვდომია. კი ბატონო, ისიც რაღაცა წილად გაკონტროლდეს და კვების და ძილის რეჟიმი უნდა იყოს მეტნაკლებად კონტროლირებადი. რომ წონაში მატება არის მოზარდებში შესამჩნევი, ეს რამდენიმე მშობლისგან მოსმინე, ალბათ არის დაკავშირებული იმასთან, რომ უმოძრაობაში ან ფაქტობრივად არ მოძრაობენ ბავშვები და სახში ძირითად ტყოფნა და ნუ ასევე აი რაც შენ ახსენე ტრაფიკოება, რაც ძალიან აისახება აი ამ პრობლემაზე. კი ბატონო, ამის გარდა ზოგადად მომატებულია ესეთი ზოგადის ჩვენი სტატისტიკით, ვისთანაც არის მომართვიანობა, კვებით დარღვევები, ხო, რაც ფართო სპექტრია, მაგრამ მომატებულია კი ბატონო ის, რომ ჭარბი კვება, ამის გარდა კვების შეზღუდვები. ხო, და აი ამ ყოველივეს გაკონტროლება საკმაოდ რთულია და ხშირად იმ დონემდე არის ეს დარღვევა გამოხატული, რომ უკვე უწევთ, რომ ჩვენ სპეციალისტებსაც კი მოგმართონ. თუმცა აქ მნიშვნელოვანი მომენტია, ერთი არის კი ბატონო ის, რომ ბავშვი ან მოზარდი არ მოძრაობს საკმარისად, აქტივობების დონემ იკლო, ხო, ვერ დადის ცეკვაზე, სპორტზე და ასე შემდგომ. მაგრამ ამის გარდა აქ მნიშვნელოვანი მომენტია ჩვენთვის ფსიქოლოგების ის, ის რომ შესაძლებელია კვებით დარღვევა ემოციური სფეროს სირთულებით იყოს გამოწვეული. ანუ რაღაცას ვერ გამოხატავს, შეიძლება ითქვას, ან რაღაცა ემოციურად აწუხებს და გადააქვს ამ შემთხვევაში. კი ბატონო. და ისახება კვებით დარღვევაში, რადგანაც აი ის ადამიანები, რომლებიც ამ კუთხით მუშაობენ, ხშირად გვაქვს მნიშვნელოვანი მომენტი იმის ახსნის, რომ ეს მხოლოდ ფიზიოლოგიური მოთხოვნილება არ არის და ჩვენთვის კვება, ადამიანებისთვის კვება არ არის მხოლოდ მოთხოვნილების დაკმაყოფილება. ის მჭიდროდ არის დაკავშირებული ასევე ემოციური სფეროს სირთულეებთან. ხო, მაგალითად ჩვენი თავიც რო გავიხსენოთ, როდესაც ნერვიულობს ადამიანი, ხშირ შემთხვევაში რას აკეთებს? გადააქვს ყურადღება და ხშირ შემთხვევაში საკვებზე გადააქვს ყურადღება. კი ბატონო, დიახ. მოკლედ, ძალიან ისეთი ფაქიზი თემაა ზოგადად, ალბათ დამეთანხმები მელანია იქიდან გამომდინარე, რომ აი ეს რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება, ბავშვებს ბუნებრივია უწევს ცხოვრება. თუმცა მე ზოგადად ვფიქრობ და ვამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არ შეწყდეს დიალოგი მშობელსა და შვილს შორის. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ბავშვს არ აუხსნით, თუ თქვენს გაწუხებთ რაღაც და ეს აი როგორც შენ აღნიშნე, ზოგს კვებაზე გადააქვს, აღენიშნება, ხო, ისეთ სიმპტომები, რომ ამ ბავშვსაც ვერ გამოებარება ხშირ შემთხვევაში, ეს ემოციური ფონი გადადის შემდეგ უკვე ბავშვსაც. ამიტომ
აუცილებელია რომ ასაკის დაშესაბამისად რაღაცები აუხსნათ ბავშვს მით უმეტეს მოზარდობაში, როგორც ეს უკვე რაც იმის პირველ ნაწილში აღნიშნეთ, იქიდან გამომდინარე რომ ბავშვები არიან ძალიან ჭკვიანები, გამგებები და თან ამ ემპათიას ასე ვთქვათ ავითარებთ ბავშვებში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით აი ამ პერიოდში, როდესაც სოფლიოში არის საკმაოდ რთული ვითარება პანდემიის პირობებში შექმნილი, თუმცა იმით დავიტოვოთ რომ ძალიან მალე ვაქცინაციის პროცესი არის დაწყებული, ძალიან მალე დაუბრუნდებით ცხოვრების ჩვეულ რიტმს და ბავშვები შესაბამისად გახდებიან უფრო ლაღები და მხიარულები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ გამონაკლდეთ, რომ ზოგადად სტატისტიკურად როგორია მომართვიანობა, ძალიან არის გაზრდილი ეს მაგ ინტერესებს. სამწუხაროდ, ჩვენ პროფესია იმას შეიცავს, რომ ჩვენ გვიხარია თუ ბევრი ადამიანი არ მოგმართავს ხოლმე, ესე იგი ზოგადი ფსიქიკური ჯანმრთელობის ვითარება არის გაუმჯობესებული, თუმცა ამჯერად იმის თქმაც კი შეიძლება, რომ მომართვიანობა იმდენად დიდია, რომ სპეციალისტების რაოდენობა აღარ არის საკმარისი. ის ხაჩერს მეხვდები ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც სტუმრად ვიწვევ სპეციალისტს, ფსიქოლოგს, ხშირ შემთხვევაში არ ცალიათ ხოლმე იმდენად ბევრი პაციენტი ყავს და აქედან გამომდინარე ხვდები, რომ საკმაოდ რთული ვითარება პანდემიის ფონზე შექმნილი ფსიქოლოგიური ასე ვთქვათ კუთხით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მელანია ჩარგაძეა ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ჩვენ უკვე ერთმანეთს მომდევნო კვირაში ხვდებით ახალი თემით და ახალი სტუმრით დროებით.